Şenişu adga isau pirda pire terşie da gadat semis meore natal. Şun da visa ubrot talian sa intereso adamianze. Esaris Carl Sagan-i romelit iqo astronomi da ara astrologi. Sabedierat. Mtserali. Mtserali, ra tkma unda, metsnieri, zalian bevri sametsniero eksperimenti ekutnis mas da gamorcheuli iqo, so tkot demonstratsiuli tkitsebulebebit tavisi teoriebis da me vitsi ro chveni tanazavqani davtsamneshvis ert-ert საყვარელი მწერალი და ფიგურა არის ზოგადად სამეცნიერო სივრცეში და ნოდარმა თარგმნა ხო ეს წიგნი ჩვენთან რო ვიყავით ხო ვისაუბრეთ ერთხელ მკრთალი ლურჯი წერტილი საინტერესო წიგნია ძალიან სამწუხაროდ მე ჯერ არ მომეცა შესაძლებლობა რომ წამეკითხო მაგრამ მაქვს ჩემ ჩანაწერებში რა უცბლოდ უნდა ვეზიარო ამ წიგნს და დღეს ვისაუბრებთ ამ პიროვნებაზე რომელსაც არამხოლოდ ეს ამ წიგნის გამო არის ცნობილი არამედ მისი მეცნიერული თეორიებით რომ მოცას გარკვეული ნაწილი ამტკიცებულია და მისი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ცნობილი ფრაზა არის რომ არაჩვეულებრივ თეორიებს და არაჩვეულებრივ მტკიცებულებს თეორიებს ჭირდება არაჩვეულებრივი მტკიცებულებები და ამ არაჩვეულებრივი მტკიცებულების მოპოვებაში გაატარა მთელი ცხოვრება. დათო მოგვიყევი Carl Sagan-ის შესახებ. ჩვენი შესავალი იყო ნამდვილად და ნუ რა ვიცი მე შემიძლია ვთქვა რომ Carl Sagan-ი ჩემთვის რავი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადამიანია ზოგადად და არ ვიცი, ანუ ვისაც კი მეცნიერება უყვარს, აინტერესებს, ანუ ცდია კი ოდნავ მაინც რომ რაღაც პოპულარიზაცია მოეხდინა ამ თემს კი და თავისი ბრუკლინელიში კი ისტკოვსკი აუცილებლად სადღაც Carl Sagan-ი გაახსენდება ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ აი რაღაც ფეხბურთში თუ იყო თავის ძოზე პელე და მარადონა და რა ვიცი, ეხა მესიზე იყვნენ ალბათ მომავალი თაობები ფეხბურთში, რომ ნუ აი ის რო იყო, შეგვიძლია ვთქვა რომ აი რაც შეეხება მეცნიერების პოპულარიზაციას ხაზს უსვამ არა უშუალოდ აი რაღაც აღმოჩენების დონეზეც, აღმოჩენებს ძალიან ბევრი ქონდა, მაგრამ აი პოპულარიზატორი როგორც ეს მართლა აი ამ საქმის მესი და მარადონა იყო ნამდვილად და მე მგონია რომ Carl Sagan-მა რამდენი ადამიანს გადმოიყვანა ამ რელსებზე, ანუ მეცნიერების, შემეცნების ზოგადად აი მგზაზე, რაც ამ მნიშვნელოვანია. ამგდენი ადამიანი ალბათ ესე არც არავის არ გადმოუყვანა, იმიტომ რომ მას ჰქონდა აი უამრავი ნაშრომი ჰქონდა ამ პოპულარიზაციის მხრივ, ჰქონდა დოკუმენტური ყველაზე ცნობილი ას არის კოსმოსი, რომელსაც 500 მილიონზე მეტ ადამიანმა უყურა მარტო ტელევიზორში და თავის დროზე ყველა რეკორდი მოხსნა ამ კოსმოსმა და ნუ ორი ძალიან პოპულარული სამეცნიერო პოპულარული წიგნი აქვს, ერთი შენახსენე მკრთალი ლურჯი წერტილი, ასევე კოსმოსი, ანუ ამ სერიალის სახით არის გადაღებული. და რაც ძალიან საინტერესო რაც მე ჩემთვისაც ასე ისეთი რაღაცა არის, რაღაც ემოციური არის, რომ სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში წერდა, ანუ ფანტასტიკის ამ წერალიც იყო, მეცნიერიც იყო, მოკლედ პოპულარიზატორიც იყო. ეს კონტაქტი ჩვენ მაყურებელმა ვინც არის ის დათო, ჩვენი დათო სამინერალი სამეცნიერო ფანტასტიკის მოყვარული არამხოლოდ მოყვარული, არამედ წერს თვითონაც და თუ არ ვთქვი პირველი ქართული სამეცნიერო ფანტასტიკის ერთ-ერთი პირველი ნამდვილად ერთ-ერთი პირველი რომანი ალბათ, რომ ჩვენ აი საბჭოთა დროს არის რაღაც მოთხრობები დაწერილი ახს, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჟანრი ისეთი პოპულარული ჩვენთან არ იყო და დღესაც კიდე ბოლომდე ვერ არის, მაგრამ ნუ ამ ცდილობთ ესე ვთქვათ, რომ აი ეს ჟანრი პოპულარულ გავხადოთ, იმიტომ რომ სამეცნიერო ფანტასტიკა პირდაპირ დაკავშირებულია მეცნიერებასთან, რომ ბავშვები რომლებიც იზრდებიან რაკეტებზე ფიქრით, პლანეტებზე, გვარსკვლავებით, ისინი აუცილებლად მათი ხედვა არის ფართო. ის შეიძლება არ იყოს მეცნიერი, მაგრამ ის არ იქნება ჩაკეტილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და საზოგადოებისთვის ზოგადად ეგამშოვანია. ესე რომ თქვით, ერთ დროს თვითფრინავი იყო სამეცნიერო ფანტასტიკა და დღეს თავარი გადაადგილა. ხო, ძალიან საინტერესო მოსაზრება აქვს ასევე სამყაროს შექმნასთან დაკავშირებით და რაღაცნაირად ფრთხილად გაპარებს ისე რომ აი არაფრისგან შეიქმნა ყველაფერი და უკვე ორი ისეთი სიტყვა ერთმანეთის მიმართებაში არაფრისგან შექმნილი ყველაფერი რომ რაღაცნაირად გეუნება თითქოს რომ უგეშინია წამომყევი და აგიხსნის ნამდვილეში თუ გინდა აგიხილოს თვალი და გაიგო რა არის ნამდვილად და თავის ციგნშიც აი მაგათად კოსმოსში და მკრთალ ლურჯ წერტილშიც მაგაზია საუბარი რომ თავიდანვე მიმართავს მკითხველს რომ ეხა თუ თქვენ მე გამომყვებით მე შეიძლება თქვენი ესეთი პირადი ეგო რაღაცა ცოტა დავანგრიო ცოტა კი არა კარგად დავანგრიო იმიტომ რომ თუ ოდესღაც ჩვენ აქ ვისაუბრეთ გალილეო გალილეიზეც ხო რომელსაც იმის გამო ებრძოდნენ რომ უბრალოდ ამბობდა რომ სამყაროს ცენტრშიო დედამიწა არ არისო და Carl Sagan ზუსტად მაგას უბრალოდ მთელს ამ მიმოხილვას აკეთებს თავის წიგნებში და ლიტერატურულ დონეზე და წიგნის დონეზე მიყავხარ იმაზე რომ არა მარტო რაღაცა დედამიწაზე მზე არის აქ და რაღაცა მზის გარშემო ბრუნავს და მწარმე
Ჩვენ ძალიან უმნიშვნელო პატარა წერტილზე ვცხოვრობთ და აქ ალბათ აი ეს სადა აი ეს საუბრა ერთ-ერთ გამოსვლაზე მკრთალ ლურჯ წერტილზე რომელსაც წიგნიც არის. მაგრამ ზამნიშოვანი კარლ სეიგანმა მიიღო მონაწილეობა ვოიეჯერების მისიაში, ანუ ერთ-ერთი ინიციატორი იყო ამის, ამაზეც გვისაუბრეთ ჩვენ აქ რამდენჯერმე, ვოიეჯერები, რომლებიც პირველად გასცდნენ მზის სისტემას. Anu kosmosuri xomaldebia, zondebia, romlemas moaxerxes ro gatsnemoden mzis sistemas da ai shemdeg ზუსტად კარლ სეიგანმა წარადგინა სხვა მერე ამ NASA-ს რა შემოატრიალე თუ აი როგორც ხედავთ ეკრანზე აი რაც დაჩვენეს წერტილიო ჩანს პატარა სხვა რომ ეს ვოიეჯერი შემოატრიალეს და ჩვენს პლანეტას გადაუღოს ფოტო და გადაუღო და გამოჩნდა ესე პატარა წერტილად რა და აი ესე შორიდან უშუალოდ ადამიანის მიერ შექმნილი კოსმოსური ხომალდი და პირველად მოხდა რა ეს შორიდან გადაუღეს დედამიწას და ესეთი რაღაცა პოეტური ტექსტიც კი არის რომელიც თავის მხრივ თავის წიგნებშიც აქვს რომ ამბობს Pale Blue Dot ანუ აი ამ პატარა წერტილზე ამბობს სანსნობილი ვიდეო შეება სულაც წიგნი არავის არ ქონდეს ეს ეს ვიდეო უბრალოდ მოსმენიდან ნანახი ქონდეს როდესაც კარლ სეიგანი ამბობს აი პატარა წერტილზე იცხოვრა ყველა ვისაც უყვარდა ვინც იყო მოძალადე თუ იმპერატორი თუ მოკლედ საერთოდ ყველა ყველანი ვიყავით აი ამ პატარა წერტილზე და აი ამ პატარა წერტილს უნდა მოუფრთხილდეთ და ეგ პირდაპირ გაფიქრებინებს იმაზე რომ მართლაც რამხელა არის სამყარო, რამდენად ფართო არის და ჩვენ რაღაც აი ამ პატარა წერტილზე, რა ვიცი, სისხლსაც უღრით, საშინელებებსაც ვაკეთებთ, მაგრამ გვიყვარს კიდევაც, ხო, ერთმანეთი და აი ეს ერთ შეხედვით ოქსიმორონი რეალურად მთელი ყველაფერი არის ეს და ის რომ ვიღაცა შეიძლება უნდოდეს რომ ბრძანებელი იყოს, ხო, რაღაცა ადამიანებზე манипуляცია მოახდინოს, სინამდვილეში სამყაროს მასშტაბებით პატარა წერტილზე ვცხოვრობთ ყველანი და თუ გვინდა რომ მართლა გამოვითარდეთ ეს წერტილი უნდა გავაფართოვოთ ფართოვოთ ხო? ანუ ეს წერტილი თუ არ გავაფართოვეთ, არაფერი არ გამოვატნება. და აი ზუსტად აი ეს რაღაცებს მოკლედ შთაგვაგონებდა ხო? აი ამ ვიდეოში მაგალითად ფუნქცია ჩვენ გონებაში უნდა გავაფართოვოთ, ეგ არის მნიშვნელოვანი. შეიძლება რაღაც ვერ მოგესწროთ ჩვენი თაობა ახალი პლანეტებისათვისებას, მაგრამ და ახალი სიურსეების დაპყრობას, მაგრამ ჩვენ მენტალურად თუ გავზედით ჩვენ თვალსაჩინოს, ბევრად უფრო მშვიდ და ჰარმონიულ პატარა წერტილზე ვიცხოვრობთ, ვიდრე აქამდე ვცხოვრობდით. ნამდვილად და რაც აი ხა მაგალითად აი ეგ ჩანდა კიდევაც ისეჭირა ფირფიტა ეჭირა ხელში, რომელიც ასევე კარლ სეიგანის ინიციატივით მოხდა, რომ ვოიეჯერებზე ჩაწერეს მათ შორის ეს ჩაკრულს, რომ ამ თქონ გიხსენებია ჩვენ, ანუ 60-ზე მეტი ენაზე საუბარი, ბავშვების ხმა, იქ რაღაცა შეყვარებულის კოსნაო ყოველთვის ინფორმაცია უამრავი სიმღერები რაღაცები არის ჩაწერილი ამ ვოიეჯერზე და გააგზავნეს ესე ვთქვათ კარლ სეიგანის ხელმძღვანელობით ეს ვოიეჯერები და გაცდნენ ახლა რეალურად მზის სისტემას ფაქტიურად, ანუ იქ მზის სისტემა კიდევ კომპლექსური რაღაცა, ანუ რას დავარქმევთ, მაგრამ აი თვითონ პლანეტური მას სადაც პლანეტები, ემას შეიძლება ითქვას უკვე რომ გაცდენილია ეს ვოიეჯერები და ნუ რა ვიცი თეორიულად შეიძლება სულაც იარონ იარონ ესე და საერთოდ ესეთი ის არის რომ შეიძლება დედამიწაზე სიცოცხლე აღარც იყოს ოდესღაც, მაგრამ ეს ვოიეჯერები ვიღაცამ სადღაც აღმოაჩინოს და ნახოს იქ ხო და რაღაცამ ნამდვილად და ნახოს იქ რომ ჩვენ ადამიანებო ოდესღაც ვიარსებეთ ამ პლანეტაზე იყოს სიცოცხლე და კარლ სეიგანი იყო ერთ-ერთი მთავარი ამხრივ ინიციატორი რომ მოკლედ მის ხედვებს გაიღწია ამ პლანეტიდან და ძალიან საინტერესო თვითონ მის ცხოვრებაც იმიტომ რომ ბავშვობიდან ესე ვთქვათ იყო შეპყრობილი ამ იდეებით თვითონ რო ყובה სულ რაღაც 5-4 წლის იყო, როდესაც რაღაც გამოფენაზე წაიყვანეს მშობლებმა და იქ ნახა ისეთი რაღაცები, რაც მე რეალურად თვითონ ასრულა, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიურ დონეზე. მათ შორის აი ეს ვოიეჯერზე რო ჩაწერეს ეს ინფორმაცია, რომ გამოფენა იყო რისი? ბროდ რაღაცა სოფლიო ბაზრობა ესე ერქვა 1929 წლის სოფლიო ბაზრობა. აი ამაზე იყო წაყვანილი და იქ ნახა ეს რაღაც მაშინ სხვა შორის ტელევიზორზეც კი ამბობს, ტელევიზორიც კი ანახეს მაშინ როგორც მომავლის ტექნოლოგია. ეხლა ჩვენ რო კვანტური კომპიუტერი გვანახონ რაღაც გამოფერაზე, ესე მაშინ ამას ტელევიზორი ანახეს და მოკლედ ამ იდეების შთაგონებულმა ბავშვობიდან რატომღაცა ესე გაიტაცა კოსმოსმა კარლ სეიგანი, იყურებოდა ხოლმე ცაში, მამამისს ეკითხებოდა რა ხდებაო აქო მოკლედ და ეს რაღაც ბავშვობიდან შეპყრობილი იყო, შეიძლება ითქვას და შეპყრობილი იყო ასევე რაც მის აი ძალიან ბევრი შრომა აქვს ამ მიმართულებით გაკეთებული უცხო ცივილიზაციის ძიების მხრივ. ან
Atom gat mas bolum de ejerarom, ჩვენ uachlois momolshi unda agmova chinotes, magar set set iaris seti organizatsia sameste, romelis ase verteti mishi damputznebeli aris galsegani da, es seti zustad dghesats ikulebs, ese vtkvat ai signalebs, romlebits cheba kosmosdan modiodes, da ar vitsi, am ikhnen gamne ro ese iqo shepqrobili, man sheistalo Veneras atmosfero, imito ro tavidan ხა საუბრობთ 60-იან 70-იან წლებში და ჩვენ ზი სისტემასაც პლანეტებსაც კი არ ვიცნობდით ნორმალურად. ამიტომ ჩვენ არ ვიცოდეთ ვენერას ატმოსფერო როგორი იყო. და კარლ საგანის მთავარი კვლევები და ინიციატორიც ეს იყო რომ გავიგეთ ვენერა როგორია, სამწუხაროდ ვენერაზე ვიცით რომ სიცოცხლე დღეს ვერ არსებობს, იმიტომ რომ ზედმეტად ტოქსიკურია სიცოცხლისთვის ვენერა. Შეპყრობილი იყო იმედებით რომ მარსზე უნდა ყოფილიყო რაღაც მიკრობულ დონეზე მაინც სიცოცხლე. Რაც დღეს შეგვიძლია ვთქვა რომ კომპლექსური სიცოცხლე მარსზე არ არის, მაგრამ რაღაცა აი თეორიულ დონეზე კიდე უშვებთ რომ სადღაც მიწისქვეშ შეება მიკრობული დონეზე კიდე იყოს სიცოცხლე და შესაბამისად აი ეს კარლ სეიგანის ეს ინიციატივებიდან გამომდინარე ეს მარსის შესწავლებში ძალიან დიდ როლს იღებდა, ძალიან დიდი როლი ჰქონდა შეისწავლა რაც კი ძალიან საინტერესო იუპიტერის და სატურნის თანამგზავრები და ერთ-ერთი პირველი იყო სხვა ჯერ რომელმაც გამოთქვა იდეა რომ იუპიტერის და სატურნის თანამგზავრები რადგან ყინული შეიძლება იყოს ოკეანეებიო და ჩვენ მაგალითად გვისაუბრეთ დღეს სტარდება უკვე კვლევები აქ რაღაც სიახლებზე როგორ საუბრია აღვნიშნავს რომ არის თეორიები და არის რაღაცა მინიშნებები იმაზე რეალური ფაქტობრივი რომ შეიძლება იმ წყალქვეშ მაგალითად იუპიტერის და სატურნის თვარეების წყალქვეშ მართლა იყოს რაღაც სიცოცხლე იმიტომ რომ შეიძლება იქ წყალი რაღაც დონეზე თხევადი დონეზეც იყოს ყინულის ქვეშ შესაბამისად კარლ საგანი ერთ-ერთი პირველი იყო რომელმაც ეს ივარაუდა წინასწარ და ზუსტად მისი მისიებიდან გამომდინარე და მისი კვლევებიდან გამომდინარე მან გამოიკვლია კიდევაც ინიციატორი იყო რა ეს ზონდებს გამოეკვლიათ ესე ვთქვათ იუპიტერის და სატურნის თანამგზავრები. მოკლედ ძალიან მრავალმხრივი ადამიანი იყო და აი ხა მეც რომ საუბრობ, სულ იმას ვფიქრობ, რომ არ დავიკარგო, ვერ ხვდები რომელ მიმართულებიდან შეიძლება რომ კარლ საგანზე ისაუბრო. რაც შეეხება ეს სამეცნიერო ფანტასტიკას, აი ეს კონტაქტი, ფილმი, სხვა შორის გუშინ გადავიმეორე, იმიტომ რომ რაღაც რო ვიცოდი რომ კარლ საგანზე და მელაპარაკა, ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმია და მინდა რომ აყურებელს ურჩიო ნამდვილად ნახო, აი ეს კონტაქტი ესე ქვია, ჯული ფოსტერი თამაშობს მთავარ როლს და ძალიან ისეთი რაღაცა არის რა, რომ უყურებ ამ ფილმს, ვისაც ვინც კარლ საგანი იცის, ანუ კიდე ზედაპირულად ის მიხვდება რომ მთელი ეს წიგნი რა თვითონ არის რა, ანუ ფილმში თუ ამ წიგში თუ ანუ ფილმსაც უყურებთ იქ არის ეს ჯუდი ფოსტერი, ანუ გოგოა მეოცნებე რომელიც რაღაცა 4 წლიდან იყურება ცაში მამის ტელესკოპიდან გაახედებს და ეძებს ზუსტად ეს სიცოცხლეს რა, უცხო პლანეტის სიცოცხლეს და ზუსტად კარლ საგანსაც ეს ბავშვობა აქვს გამოვლილი. სეტში მუშაობს ის პერსონაჟი, სეტში ეს დამარცხებელი იყო კარლ საგანს და აი მოკლედ ეს გოგო არის შეპყრობილი ამ იმით რომ აღმოაჩინოს ეს სიგნალები და რა თქმა უნდა იქ ბიუჯეტზეა საუბარი, ყველა უწყვიტავს ამ დაფინანსებას ამ ფილმში წიგში, მაგრამ ეს ბოლომდე არ ნებდება რა საკეთებს თვითონ კარლ. იბრძვის ბოლომდე. იბრძვის უბრალოდ თვითონაც ვერ მოახერხა თავის სიცოცხლეში ვერ მოესწრო უცხო ცივილიზაციის აღმოჩენას და იგიდან მოსულს ეს ამ ფილმში ეს გოგო მოახერხა. პირადი ცხოვრება როგორი ქონდა? საინტერესოა ესეთი აქტიური ადამიანი. პირადი ცხოვრება საკმაოდ აქტიური ქონდა, მიუხედავად ამ ყველაფერსა, სამი ცოლი ყავდა, ბევრი ბავშვი ყავდა, 5 მეტი შვილი ყავდა. მახსოვს მინიმუმ და აღარ ვთქვი ზუსტად რა და მახსოვს ყველაფერში აქტიური ყოფილი. ხო, ნუ ეს აი შვილების რაოდენობა შეიძლება მერევა და ზუსტად მახსოვს რომ ხუთი მაინც ყავდა შვილი, კი ბატონო. შეიძლება მეტი. ხო, აი შეიძლება ერთის ნაკლების, მაგრამ მახსოვს რომ ბევრი შვილი ყავდა. და ნუ ხო, იქ ერთად სამი მეუღლე ყავდა, სხვადასხვა მეუღლებისგან ყავდა შვილები, შეიძლება ითქვას და ძალიან აქტიური ცხოვრება ცხოვრობდა ამხრივ რა. თუმცა აი თვითონ აქვს ერთ-ერთი ინტერვიუში ნათქვამი, რომ იმდენად ბევრს ვეძებდიო ზოგადად კოსმოსშიო სიცოცხლესო, რომ ზოგჯერ მავიწყლებოდა საკუთარ სახშიო, რომ სიცოცხლე მყავდაო რა. ანუ აქ გულისხმობდა ალბათ თავის პირველდან მეორე მეუღლეს, რომელთან პირველ მეუღლეს მალე დაშორდა და შესაბამისად შეიძლება ამასაც გულისხმობდა, რომ ზოგადად მეცნიერებს და ზოგადად საკუთარი საქმით გატაცებულ ადამიანებს ეგ ემართებათ ხოლმე ხშირად, რომ იმდენად გიტაცებს რაღაც, რომ შეიძლება შენს გვერდით ვეღარ ამჩნევდე იმას, რაც
Carsegani asta ubrobda, Carsegani asta ubrobda, siguarul de realul, dar Carsegani ca ucnauri, adamele, macro, fantastici, da, poetici, da, raga, ca mist extra biro, naho, tai rugur, smetsne, bezroga, ai poeturi extra biro. Tu ce oare buli, hot am tavi sakmeși, da, e, ați ai rinebda zusta, da. Romante ulim, da, nu, neba conda, neba conda, smetsne, rebasta, da, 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 Armos, o nemtor, este un zogi mecneri ambudaro, este adamieni, ora, se tocot acanine, pso, mecneri, baso, anu zog, șeba, șurda, ideva, simtor, alsegen, italian, popularul, ego, zogi ambudaro, ima sat srom, kulebe, pste, ima snaklep, drosut, ima pste, gamo, diste, ikra, gaca, maseb, se opara, geba, magram, real, ura, zustat, maseb, tanda, sa zoga, da, bata, lapara, ge, o zemnișno, oni mi toro, teles, da, finanțe, vedeți, bugete, bi, o, sa zoga, da, bi, dan, modișen, tu, ceaikete, da, ica, iar ta finanțe bai, ne bai, apel, domeni, se ne bai, tehnologie, vii, vergam, intar de bada. Al se igan, m-am hrib, șeba, it costrom, martla, tauri, bizgim, isem, toro, ai dres, aseveris, cosmosi, ahali, sezone, bigamo, vida, nil, tigres, aison, isem, gada, rebuli, toro, es, al se igan, is cosmosi, gamosul, ia, tescas, hotchmot, cels. Mi-u hadem, s-ar sruli revoluția, mohti, n-am televizor, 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 show, ho. Mașem, de pe urame, șeit, ho. Mașem, de pe urame, șeit, ho. Rugur, smet, sniere, bași. Asta e, nu, grafic, așta, ce în beradu pro, efecturi, mi-u mai bizgada, rebașa, guzliada, ai Tyson, ma mis ma most aulem, suate șores, gada i-o șem de cosmosis, ahali sezone, bi romans, nu, pro, ha, șeba, it costro, adre, bi tai sari, sai, contacti, ro, am bob, dit, Judy Foster, romans, șeb, ro, bile, ro, gurt, sustat, cal, se, gani, ro, edzep, smoklet, am, uscot civilizație asta, rad, zam, nișon, da, uscot civilizație, zrat, o edzep, da, ho, blot, chiar edzep, da, imitor, ragața, ai, ro, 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 სამყაროს თვის თვითონ არის ის რომ შეიმეცნოს საკუთარი თავი. Იმიტომ რომ ესეთ გამონათქვამი ჩავს გალსეგანს რომ ჩვენ შევდგებით ყველანი Stardust ვარსკვლავის ისტორიაა. იმიტომ რომ ის ატომების რაღაც წები ან ნაწილაკები მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით არის ზევარსკვლავის სუპერ მასიურ ვარსკვლავში გამომდნარ დამზადებული და შემდეგ ეს ვარსკვლავები რომ ფეთქდება კოლაფს ხდება ეს ნაწილაკები გამოიტყორცნენ და ბევრი ზუსტად ის ელემენტები რისგანაც ჩვენ დღეს ყველა ადამიანი შევდგებით არის ზუსტად აი ეს ძალიან უცნაური იყოს ვიღაცისთვის ამ თემაზე არ უფიქრია მაგრამ პირდაპირ მიშობებით შეგვიძლია უთხრათ მაყურებელსაც რომ კი ანუ ეს Stardust ვართ ჩვენ იმიტომ რომ ეს ნაწილაკები რისგანაც ჩვენ შევდგებით ძალიან ბევრი ოდესღაც რომელიღაცა ზევარსკვლავში უნდა აფეთქებული იყოს ეს უნდა გამოეტყორცნა ეს ნაწილაკები და შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა ეს სისტემა იქ რაღაცა და დღეს აი ამ ნაწილაკებისგან ჩვენ შევდგებით. Carl Sagan-ს აი ამ ისტორიის დაკარგვა არ უნდა და ხომ ამბობთ ხოლმე რომ აი წინაპრების იმას ვივიწყებთო რა ამბობენ ხოლმე და ამ წინაპრებს დავიწყება შატოვას გულისხმობენ ხოლმე რომ აი რაღაცა 2-3 თაობით უკან და სინამდვილეში ბევრად უფრო ადრეა ყველაფერი ჩადებული და დაწყებული. ნამდვილად, ნამდვილად აი Carl Sagan-ი ზუსტად ეგ იყო მე მგონი რომ მიუხედავად იმისა რომ სუმამაულისკენ ხედავდა და აი ამ წარსულსაც ხედავდა და აი ამ წარსულს აფასებდა რომ ნამდვილი ჩვენ წინაპარი ანუ ესე ვთქვათ არის ვარსკვლავები რომელშიც ჩვენ ნაწილაკების დონეზე გამოვდნით და დამზადდით. Და აი ამ Carl Sagan-ი ამას ტილობდა, რომ ეს ადამიანებისთვის მაქსიმალურად შეეტყობინებინა და აი ზუსტად ამით უნდოდა, რომ აღმოეჩინა რაღაცა ახალი სიცოცხლე სხვაგანაც, რომ ეს თავისი იდეებით კიდე დარწმუნებულიყო, რომ არა ადამიანია სამყაროს ცენტრი, არა დედამიწაა სამყარო, არა სამყაროში სიცოცხლეა თვითონ ყველგან მოდებული და ეს სიცოცხლე ცდილობს, რომ გავრცელდეს და ნუ ეს ბევრი ხსარცოდ იმას ადარებს ხოლმე სიცოცხლეს რა უარყოფითად ხედავს და ამბობენ რომ თვითონ სიმსივნესავით მოведეთო სამყაროს მაგრამ ეგ არ მომწონს ხო არ ვიცი ალბათ ინდივიდუალური ვი როგორ შეხედავს მაგრამ Carl Sagan-ი ამას ხედავდა ისე რომ აი როგორც ვთქვი რომ სამყაროსთვის თითქოს სამყარო მოეშეკმნა იმიტომ რომ საკუთარი თავი შეიმეცნოს იმიტომ ჩვენ ხომ სამყაროს ნაწილი ვართ ჩვენ ხომ განყენებული არ ვართ სამყაროსგან და ნუ ზუსტად აი ეგ მომენტი იყო რომ Carl Sagan-ს უნდა და რომ ბევრი თავისი თანამოაზრე არა მარტო დედამიწაზე არამედ სხვა ვარსკვლავებში და სხვა მზის სისტემებში აღმოეჩინა და ამასაც ეძებდა და კიდე ესეთ გამონათქვამს ასევე ძალიან ცნობილი
ragața s-a dat arăciul lui Gasta o țară, el de bagmocinus. Anuai, zusta des momente, condarom, am bobdarom ragața o țară, ragața ruagmocet, șeușlevic, uidani, se ca guhar de bada, eseti, ragața, ahmoftoni, vas, moitan, șoenșie, da, zusta da, eseti, mă gled. Oare, este ca jurat sila para, că da, talien s-a interesat, ti s-a oprit, pirda, pirda, vrogor, șeizle bada, rabetnie, erebaru, adamians, ese uhars, isak merasat, sa cateps, pentru martla moțului de șehoare bulie, aia am tavisi sakmit. Titkos kalit isaris, da, oela peri isaris. Ho, anu, oela peri martla titkos egi, ho, magram, ogorst cu ei, anu, tavis pirat, shorubet, sakma, odiseti kondarada. Sam tu harad, sadgat, samuz da urci, hasak și dai grupa, anu, da, beurat, Agața analize bi șegușa la imitarul ei analize bi uise ce cuti niște sauri de scuise iaura. Tei cum își dar să nu bolii coșe cum își scuise ca obrajul to ai să dăm un pact un cudari iau cu iaura. Da calso ar peri are treaba amisio da. Mă vedeți să mă urcă că ceva barosu da acum aștept ro. Marshalls calso ei gani analize bi coada Daud gine să agața ei cuștoși vegari ce oscle da. Tumca Americ ce autar da operație bi donoriș cerde bo dar omelți misi tai co da nu voriceli și ei băit coastro gau Zeldes, sus că Gaihang zgriu amit. Magram nu este urțelic. Albat, itanja, imitorom, mi se bolu interviu birou na hot, da tam beuri, am ačiot, mai bolu în deci, lob darom, chartul i copil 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 Ordonul este să facă apeluri când este interviul, să mobil interviul, să arăte să ducă ușor de bine. Al să iei mai este că vechiara chiar chips fizicul a dimisuas. Iată, s-a telefonat sau bărbatesc. Al să iei gând să iei cobor xmazet să apeluri de ansul tău. Magram, iese un teli și marte bine să xmac iar este să susțe boli. Magram, asta dacă când al. Gone bai, magram. Gone bai, iese vikaș de iese rogor a apt. Tava ne bol sau brăpșe mazero. Xo deschid și ba marseț. Agmoște. Mișuș tavari carom. Din dat moleculor doneze, microbul doneze, ragața elementarului, am avut și noi. Da, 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 doneze, da, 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 Pozogadă, Adamienis Donizet, Adamienus Simertovis, Holce, Șinde, dar văd că ați obrobi Donizet, Guau, se rogurți că ați obrobi, se șiro, Marto Ebiwart, Uliț Amitromț, Armo Vidgino, Teharo, Marto, Marto Ebiwart, Raiț, Armo Vidginero, Amhela Samparo, Geru, absurd, Gamma, Smartau, Șotro, Marto Ebiwart. E să-i dăm Amhela, Pasuz, Gheobas, Armo Vidgini, Eșero. Erta derti, anu Arsebe, Ebiwart, Tehachoen. Vinț, vinci trom varse pe mașină. Am chelat să am găsit de sau barez. Sixt anu. Ninde nu spizi cu adevărat telescopul, adevărat ce am văzut. Ram de implant, dar zare sam caros. De ca am sam caros, eu cei marton nu vii cu te. Chiar un set snobieri gaj. Ram chelat pasul cu zgâlul la gaz. Dar pe ușt tau iar gawi nădgut. Am cei ni gire bule bami. Tizer de băsă tot colstal la dravici. A drugul, da. Am chelat pasul cu zgâlul, dar așa băt arminda. Rogor să abstă, eu bist am atât gândit. Da, nu. Ise dat zânlinde sro mindodes. Dar spune bule sam caros. Am pasul cu zgâlul, marton cei ni arșe mukta inda. Salian, didi madloba, da, tot s-a interesat istoria, scal se igansta, mi-au cărat dres sau ce vă tucure pe contact, da, ma curăbă, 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 da, ma
და მათან მიწმეტეს რომ უკვე ითარგმნა და სულაკ აურის გამომცემობას წერტილი და კოსმოსი მე მგონი ძალიან საინტერესო გაშვებული გვაქვს ძალიან ბევრი რაღაცა ჩვენს კაცობრიობას ახასიათებს დარწმუნებული კოკოლაც უნდა იყოს ვოიეჟერში როგორც ზოგად საკაცობრიო გამაგრებელი სასმელი იმიტომ რომ ეს რაღაცა ახასიათებს ჩვენ პლანეტას ესე ვფიქრობ და დაგემშვიდობები ძალიან დიდი მადლობა როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ისტორიისთვის დავალოდებით შემდეგ პერსონებს რომლებიც დიდი როლი ითამაშოს მეცნიერების განვითარებაში დროა დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელს საინტერესო და მშვიდობიან დღეს კისურვა ხვალამდე